Ebulis municipalitetis ghamgebelma, batonma Temur Chubinidzem, Germaniis khalak Freiburgidan, stumrebi Nicolas Mihail da Maria Drudebi miigo. Ჩვენს ქალაქში სტუმრობის მიზეზი გახლდათ დიდი სამამულო ომის დროს თვეთ ჩავარდნილი მათი წინაპრის საფლავის მონახულება და პატივის მიგება. Ებულის რაიონში საკონცენტრაციო ბანაკის მსგავსი დაწესებულება იყო გერმანელი ტყვეებისათვის, რომლებიც სხვადასხვა ფრონტებზე დაპატიმრებული იქნენ, ტყვედ იქნა დაყვანილი როგორც საბჭოთა მხარის მიერ, ისე ამერიკული და ინგლისური მხარის მიერ. Ახლა აქ თქვენ იცით რომ ჩვენთან სასაფლაო არის გერმანულ ოფიცერთა და ტყვეთა საძმო სასაფლაო და მაგის სანახავად ჩამობზამდა თვითონ ერთ-ერთი გარდაცვლილი ტყვის ქალიშვილი თავის მეუღლესთან და შვილთან ერთად. Ну გავისაუბრეთ ახლა ჩვენ ისინი ძალიან ცდილობენ რომ ნახონ სასაფლაო მამის და ბაბუის მოაწესრიგონ იქაურობა და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდით ისე როგორც წესი და რიგი მოითხოვს ქართული ადამიანები. Germanul tăiat copil de sasaplau, sasugadoba elpis prezidentis, patoni Roman Kobakhidzis zalis khmevit axtga da ketil moetsqo. Asociatsia elpma da chvenma tsevreba romis prezidentis gakhlevart aigo valdebulebat rom moevlo germanul tăiat copil de sasaplausatis. Ak mogixenebat adre iqo tqe, es tqe gaizminda da chven pirvelma ჩვენი საფრთხებით, პირადად ჩემი ოჯახის ხელმძღვანელობით, მოეწყო პირველი შემოფარგლა, გასუფთავება და შემოზღუდვა სასაფლაოს. შემდეგ გერმანელთა საელჩომ გაიგვეს ამბავი, დაგვიდგენ გვერდში და მოეწყო მთლიანად ეს სასაფლაო. Ჩვენმა საზოგადოებამ მასშტაბი იზრუნა და საქართველოში აღმოაჩინა 32 გერმანელ ტყვეთყოფილთა და სასაფლაო, რომლის შემდგომ გერმანელთან ურთიერთობის შემდგომ თითქმის 9000-ზე მეტი ეს სასაფლაოები მოწყობილია. Ამის გარდა კიდევ ტყიბულის ტერიტორიაზე არის მეორე სასაფლაო, თითქმის ამის ტოლი და ერთი მცირე სასაფლაო, კიდევ მესამე სასაფლაო. ჯერჯერობით მოხერხდა აი ამ ძირითადი სასაფლაოს მოწყობა. ჩვენთან მოგეხსენებათ რომ გახსნის დროს იყვნენ რესპუბლიკის ცნობილი პიროვნებები, გუბერნის წარმომადგენლები. Da, ერთ სიტყვით საზემო ვითარებაში გაიხსნა. Თანამემამულეთა ძვალთშესალაქს დღესაც დიდი რუდუნებით და მოკრძალებით პატრონობს ეროვნებით გერმანელი ქალბატონი ირა ქირში ტურძილაძისა, რომელმაც უძლურებაში ყოფნის მიუხედავად მობრძანებულ სტუმრებთან შეხვედრა და მათი გაცნობა ისურვა. Აქ არის დასაფლავებული 4 გენერალი. Ეს დედა ნეუბნებოდა სულ შვილო გახსოვდესაო. Აქ 4 გერმანელი გენერალი არისაო, მაგრამ რა ადგილას არის. ძალიან მიყვარხა ტყვეობა. იმითი ვამაყობ, რომ ანისანა კარგი ერის წარმომადგენელი ვარ. ერთადერთი ქალი ამ ტყიბულში. Germanelis stumrebis, Nicolas, Mihail da Maria Drudebis tqibushi chamobzanebis mizani, tsinapris khsovnis ukdaqopa, chveni khalakis uket gatsnoba da samomavlo urtiertobebis ganakhleba iqo. Ratkmaunda nervulot, magan zalyan damshvide kha rom aset lamats adgze mdebareobs, aseti movlilia es sasaplao. Realzobat mouqob chem ded mamashulobs dazmebs, ratsa ganutsate da rogor situatsia. Dit madobas tele gutasul qvelas amsatsis. Und ihre Tränen, also sagen jetzt alles. Jetzt всегда много слышал о своём деде от моей мамы. Она всегда рассказывала, что он погиб в Грузии, что он здесь похоронен. И нам сейчас сегодня намного спокойнее на душе, что мы знаем, что он здесь похоронен в этом дружелюбном городе, где люди такие теплые, хорошие, и нам сегодня спокойно на душе.